Ევროკავშირი სადამკვირვებლო მისია სოფელ დიცთან მართულ ხლართების გავლების პროცესს აკურდება. ქართული მხარე კი რუსეთის ფედერაციას მოუწოდებს საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მართულ ხლართების გავლების უკანონო პროცესში შეწყვიტოს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის საკითხზე რეაგირებას დიპლომატიური გზით აპირებს. აღნიშნულ თემაზე 31 მაისს ერგნეთში ინციდენტების პრევენციის და მასზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრაზე იმსჯელებენ. ივნისის ბოლოს კი საზღვრის გადმოწევის საკითხის ჟენევის დისკუსიების ფორმატში განხილვაც იგეგმება. სამხედროებმა ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრედ მდებარე სოფლებთან დიცსა და დვანთან ეგრეთ წოდებული საზღვარი სამი დღის წინ გადმოწიეს. ისინი სასაზღვრო ნაგებობებს დიცში გუშინ მთელი დღის განმავლობაში ამონტაჟებდნენ. დღეს კი ეგრეთ წოდებულ ახალ საზღვართან ამ დრომდე არავინ გამოჩენილა. Რუსეთის საოკუპაციო ძალების მხრიდან სოფლების დიცის და დვანის ტერიტორიაზე მართულ ხლართების გავლების გამო შეშფოთებას გამოთქვამს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. უწყების განცხადება მის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. განცხადებაში ნათქვამია, რომ აღნიშნული წარმოადგენს საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების უპირველესად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და საერთაშორისო და აღიარებული საზღვრების ურღვეობის და 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების უხეშ დარღვევას. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეწყვიტოს ცხინვალის და აფხაზეთის რეგიონების საოკუპაციო ხაზების გასწვრივ მართულ ხლართების გავლების უკანონო პროცესი. შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების პირობები და საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებული ვალდებულებები. საგარეო საქმეთა სამინისტრო დაუყოვნებლივ მიაწვდის ინფორმაციას საერთაშორისო ორგანიზაციებს და საქართველოს უცხოელ პარტნიორებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ძიმე მდგომარეობის შესახებ, რათა მათ მოახდინონ სათანადო რეაგირება ზემოხსენებულ უკანონო ფაქტებს თან დაკავშირებით. შვეიცარიის საელჩო საშუალებისას გაიგზავნება შესაბამისობა. გარდა ამისა, ეს იქნება თემა დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრისას, რომელიც მე მექნება კვირის ბოლოს. გარდა ამისა, ხუთში შედგება ზურაბაბაშიძისა და კარასიმის მორიგი შეხვედრა პრაღაში და ეს იქაც იქნება აუცილებლად საუბრის თემა და ბოლოს ჟენევის მოლაპარაკებები გაიმართება 26-27 ივნის და რასაკვირველია, ჟენევის მოლაპარაკებებში ეს თემა მრავალი კუთხით დადგება. პირველ რიგში, იმიტომ რომ არის ყველანაირი წესის, კანონის და საერთაშორისო ნორმის დარღვევა, ხოლო მეორე იმიტომ, რომ ჰუმანიტარული მდგომარეობა ამ ცვლილების გამო არის შეცვლილი და მოსახლეობა არის დაზარალებული. მომხდარ ფაქტზე კომენტარები გაკეთდა პარლამენტში. საპარლამენტო უმცირესობა აცხადებს, რომ აღნიშნული პროცესები მოქმედი ხელისუფლების ლოიალური პოლიტიკის შედეგია. უმრავლესობა კი საერთაშორისო საზოგადოების რეაგირებაზე საუბრობს. მირიან გორგოძე გაგვაცნობს, რა განაცხადეს დეპუტატებმა. მირიან, გისმენთ. ახ რუსმა სამხედროებმა ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე მდებარე სოფლებთან დისთან და დვანთან ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ზოლი რამდენიმე დღის წინ გადმოციეს. როგორც ირკვევა, იქ მართულ ხლართები ადრეც იყო გავლებული, თუმცა რუსმა სამხედროებმა გარკვეული რკინა-ბეტონის კონსტრუქციების აგება დაიწყეს. იქაური მოსახლეობა ამბობს, რომ საზღვარი მათ სამეურნეო მიწებთან გადის და შესაბამისად ნაკვეთებში უსაფრთხოდ გადაადგილება მკვეთრად შეეზღუდათ. ამ ფაქტთან დაკავშირებით მოსაზრებები გამოთქვეს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებმა. მადგენლებმა უმცირესობა თვლის, რომ ეს არის პირდაპირი შედეგი დღევანდელი ხელისუფლების ლოიალური პოლიტიკისა რუსეთთან მიმართებაში და რომ რუსეთი ყოველთვის გამოიყენებს მსგავს ფაქტებს. უმრავლესობის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა, ის ყოველთვის ცდილობდა და ცდილობს საქართველოს ტერიტორიების მიტაცებას და ამიტომ ისინი ყველა გზით უნდა შეეცადონ, რომ საერთაშორისო საზოგადოება ჩააყენონ საქმის ქურში და დიპლომატიური მეთოდით ეს პროცესი როგორმე შეაჩერონ. ცვერანაერ კაცრად კიდე რეაქციას ვერ ხედავს, ბუნებრივი ის ფიქრობს, რომ მას აქვს კიდევ ერთი კარდმაში იმისა, რომ გააგრძელოს თავისი აგრესიული პოლიტიკა საქართველოს ჯამში, საქართველოსთან მიმართებაში. და მე საფრთხეზე ძალიან მზარდი და თუ არ იქნება ძალიან მკიცე პოზიცია, ძალიან მყარი პოზიცია საქართველოს მხრიდან, მათ შორის საერთაშორისო არენაზე, ჩვენი დიპლომატიური სამსახურის მხრიდან, შეგვექნება ძალიან ცუდი და ძალიან სავალო შედეგები. პერმანენტული ხასიათი მიიღო ამ ძალადობამ და უკანონობამ. ვიცი, რომ ხელისუფლება მაქსიმალურად საერთაშორისო პირკეტების ამოქმედებით აპირებს ამ საკითხზე ზემოქმედებას. ვფიქრობ, რომ ძალიან აქტიურად უნდა ამუშავდეს ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობა იმისათვის, რომ თემ სოფლიოს გავაგებინოთ და დავანახოთ საზღვარზე მიმდინარე უკანონო ქმედებების შესახებ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რის შესახებაც პარლამენტში სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს მსჯელობა. პარლამენტში ეხლა იმართება განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის პრეზიდენტის მიერ გამოგზავნილ
შენიშვნებს განიხილავენ, შეგახსენებთ, ეს არის პრეზიდენტის მიერ ვეტო დადებული კანონპროექტი სისხლის სამართლის სამოქალაქო კოდექსში შესატან ცვლილებებთან. Მეწარმეო იურიდიულ პირებს ეცვლებათ სამართლებრივი ფორმა და შესაძლებელი ხდება მათი საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად ჩამოყალიბება. პრეზიდენტი აღნიშნულ ინიციატივაში უმაღლესი სასწავლებლების ავტონომიურობის შელახვის საფრთხეს ხედავს, რის გამოც მან ვეტოს უფლება გამოიყენა. Ნოვანია ის რომ საფრთხე არ უნდა შეექმნას თქვათ ჩვენ უნივერსიტეტების აკადემიურ თავისუფლებას და მათ სტატუსს. შესაბამისად ვფიქრობ რომ საკომიტეტო განხილვის დროს კიდევ ერთხელ შევეცდებით რომ პარლამენტის წევრებს წარუდგინოთ ჩვენი მოსაზრებები. ჩვენ ვაპირებთ ბუნებრივი ვეტოს დაძლევას და ვფიქრობ რომ ეს უკვე ამ დღეებში მოხდება. მიმდინარე კვირის სესიებზე დავძლევთ პრეზიდენტის ვეტოს. Დღეს საქართველოს პარლამენტში საკომიტეტო მუშაობის პარალელურად საგაზაფხულო პლენარული სესიაც გაიმართება. დღევანდელი საგაზაფხულო პლენარული სესია 4 საათისთვის არის ჩანიშნული. დიდი მადლობა, ეს იყო მირიან გორგოძე. პარლამენტი პროკურატურის შესახებ კანონპროექტის ძველ ვარიანტზეც იმსჯელებს. მართველმა გუნდმა ფრაქცია ქართული ოცნების მიერ ინიცირებული დოკუმენტი გაიწვია და კობა დავითაშვილის მიერ წარდგენილ პროექტზე მსჯელობას მიუბრუნდება. აღნიშნული პროექტი სესიაზე პირველი მოსმენით უკვე გავიდა. უმრავლესობის წევრი კობა დავითაშვილი აცხადებს, რომ მისი საკანონმდებლო ინიციატივა იუსტიციის სამინისტროსა და პროკურატურის ფუნქციების გამიჯნასთან დაკავშირებით აღნიშნული უწყებების უფლებამოვალეობებს უფრო ზუსტად დასახავს. ჩემი საზრით ის პროექტი, რომელიც ჩემს მიერ იქნა წარმოდგენილი, უკეთ ასახავდა კონსტიტუციის იმ ფარგლებში, რასაც გვაძლევს კონსტიტუცია, შესაძლებლობას, როგორ გამიჯნულიყო და გაზრდილიყო პროკურატურის დამოუკიდებლობა. პროკურატურის მხრიდან იყო სურვილი მეტი დამოუკიდებლობისა და ასე ვთქვათ, მეტი უფლებამოსილებებისა, ეს ამან ასახვას ყოლა სწორედ იმ ახალ კანონპროექტში, თუმცა სამწუხაროდ არსებული კონსტიტუციური მოდელი, რომელიც პროკურატურას ადგილს მიუჩენს იუსტიციის სამინისტროს სისტემაში, ამის შესაძლებლობას არ იძლევა. ოპა დავითაშვილის კანონი არასოდეს გაწეული არ ყოფილა, უბრალოდ ის დევს დიდი ხანია მართლა ძალიან განსახილველად. იყო საუბარი, რომ იქნებ საქართველოს მთავრობა შემოეტანა პროკურატურის შესახებ კანონი თავისი ცვლილებებით აღმასრულებელი ხელისუფლების კანონში, ვინაიდან აღმასრულებელი ხელისუფლების კანონში ცვლილება ითვალისწინებს, რომ პრეზიდენტისგან არის თანხმობა ამისთვის აუცილებელი, ამიტომ პრეზიდენტმა ჩვენ უარი გითხრა ამ თანხმობის მიცემაზე, ამიტომ ეს ნაწილი მოიხსნა პროკურატურის შესახებ კანონის. ნაციონალური მოძრაობა ვანო მერაბიშვილის გათავისუფლების მოთხოვნით აქციებს იწყებს. აქციები საქართველოს რეგიონებში საოლქო პროკურატურის შენობებთან გაიმართება. პარტიის ოფისში ჟურნალისტებთან შეხვედრაზე დეპუტატმა სერგო რატიანმა განაცხადა, რომ პროკურატურა მოქმედი პრემიერის დაკვეთას ასრულებს. რეალური მტკიცებულებები კი საგამოძიებო უწყებას მერაბიშვილის წინააღმდეგ არ გააჩნია. მისივე განცხადებით სწორედ ამიტომ ყოფილი მართველი ძალა მოითხოვს, რომ ვანო მერაბიშვილი წინასწარი ორთვიანი პატიმრობიდან გაათავისუფლონ. საპარლამენტო უმრავლესობა კი დაგეგმილ აქციებში საგანგაშო ვერაფერს ხედავს. ზუიაძიძიგური აცხადებს, რომ დემოკრატიულ ქვეყანაში ყველას აქვს უფლება საკუთარი პოზიცია გამოხატოს. დაკავებულია ქვეყნის პრემიერი. ყოფილი პრემიერი, საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ სასამართლოსა და დაკავებას შორის არანაირი პოლიტიკური და ბმა არ არსებობს. სწორედ ამიტომ ხვალდღის 2 საათზე საქართველოს ყველა საოლქო პროკურატურასთან გაიმართება საპროტესტო აქცია ვანო მერაბიშვილის განთავისუფლების მოთხოვნით. პოლიტიკური გამოხატვის თავისუფლება არსებობს საქართველოში, კონსტიტუციით ეს უფლება მინიჭებულია ყველაზე. ამიტომ ამაში რაიმე საგანგაშოს ან რაღაც მოულოდნელს ვერ ხედავ. ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს უფლება არ მოსწონდეს თავისი დაპატიმრებული ლიდერი. თბილისის საქალაქო სასამართლოში თამაზ თამაზაშვილის საქმეზე დაკავებული პოლიციელების საქმის განხილვა მიმდინარეობს. დღეს გაერკვება აღკვეთის ღონისძიების რა ფორმა შეუფარდებს მოსამართლე ბრალდებულებს. ბელა ზაქაიძე ისაუბრებს დეტალებით. ბელა, ხომ არ გახდა უკვე ცნობილი სასამართლოს გადაწყვეტილება? ჯერჯერობით სასამართლოს გადაწყვეტილება ცნობილი არ არის. ამ წუთებში ადვოკატები წარმოადგენენ სასამართლოს ხდომის დარბაზში შუამდგომლობას. ისინი აღკვეთის გარეშე ბრალდებულების დატოვებას ითხოვენ. მანამდე პროკურატურამ წარმოადგინა შუამდგომლობა და 6-ივე მათგანის მიმართ აღკვეთ ღონისძიება და დაპატიმრება მოითხოვა. როგორც პროკურორმა განაცხადა, ისინი ყოფილი პოლიციელები არიან. შინაგან საქმეთა სამინისტროში პოლიციელებს კარგად იცნობენ. მათ დასაკითხი ყავთ ამ საქმესთან დაკავშირებით კიდევ ბევრი პოლიციელი და შესაძლოა მათ ამ
პოლიციელებზე მოახდინონ გავლენა, მით უმეტეს რომ მათ მტკიცებულებების ფალსიფიცირებაში გამოცდილება აქვთ მიღებული, ასევე პროკურორმა აღნიშნა რომ მათ მძიმე დანაშაულში ედებათ ბრალი და მოსალოდნელი სასჯელისგან გაქცევის მიზნით შესაძლოა ისინი მიემალონ გამოძიებას და თავი აარიდონ სასამართლოს. Процесе ექვსივე ბრალდებული გამოცხადდა, მათ აღნიშნეს რომ დაკავების შემდეგ მათზე არანაირი ზეწოლა არ მომხდარა და ყველაფერი იყო კანონის ფარგლებში, არც მანამდე იყო ფიზიკური ზეწოლა როგორც მან აღნიშნეს, თუმცა პროკურატურაში დაბარებებს დაკითხვაზე მათ ზეწოლა უწოდეს. ღიწება სასამართლო პროცესი ახალი ღონისძიების შეფარდების შესახებ. ვიცა გრიგოლ კვინკაძეს ინტერესებს, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი თავს არ ცნობს დამდანშავე. ჩვენ მოვითხოვთ ახალის გარეშეს დატოვებას. დღევანდელ სასამართლო პროცესს ესწრებიან ყოფილი ძალოვნები, ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, როგორც ირაკლი ფირცხალოვამ ჩვენთან საუბარში განაცხადა, ერთ-ერთი ბრალდებული ზაზა ჭაია პროტესტის ნიშნად შიმშილობს, მისივე განცხადებით სახალხო დამცველი იმყოფებოდა მასთან საპატიმროში. დავით საყვარელიძის განცხადებით კი ნაციონალური მოძრაობა ყოფილ პოლიციელებს მხარში დაუდგება. როგორც სახალხო დამცველის წარმომადგენლობა განაცხადეს, ამჟამად შიმშილს აგძელებს მარტო ზაზა ჭაია, მშალ შიმშილს. იგი ითხოვს ექვსივე ოფიცრის განთავისუფლებას. ექვსივემ აღნიშნა, რომ ამ შვიდი თვის განმავლობაში მათზე ხორციელდებოდა უდიდესი ზეწოლა და წნეხი. სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა, რაც შეძლო 100% დაპირების შესრულება, ნამდვილად სრულყოფილად შეუსრულა დანაშაულის ჩამდნეპირებს და კრიმინალებს, 12000 კაცზე მეტი ერთბაშად გათავისუფლდა სხვადასხვა პოლიტიკური სარჩულით, სხვადასხვა გმირობის და დამსახურების სარჩულით. სამაგერო დაკავებულია ორი შინაგან საქმეთა მინისტრი, დაკავებულია ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი და დაკავებულები არიან ეს პოლიციელები, ახალი ქართული სახელმწიფო ჯარისკაცები, პირველი წარმატებული ქართული სახელმწიფო ჯარისკაცები, რომლებიც ნამდვილად წინახაზე იდგნენ ამ სახელმწიფო სტაბილურობის. გენერალ თამაზ თამაზაშვილის საქმეზე დაკავებულ ექვს ყოფილ პოლიციელს ბრალად სამი მუხლი ედება: განზრახ უკანონო დაკავება, მტკიცებულებების ფალსიფიცირება და თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. ისინი დანაშაულს არ აღიარებენ. დიდი მადლობა, ეს იყო ბელა ზაქაიძე. მკვლელობა მოხდა კახეთში, გვიან ღამით ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 34 წლის მამაკაცი მოკლეს. ის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. გარდაცვლილს გულმკერდის არეში ცივი არაღით რამდენიმე სასიკვდილო ჭრილობა მიაყენეს. ცხედარს ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა. მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება, საქმეს გურჯაანის რაიონული პოლიცია იძიებს. პაციენტი 34 წლის 12-ის ნახევარზე შემოყვანილი იქნა პოლიციის ბრიგადის მიერ. აღინიშნებოდა შემოვალი ნაკვეთი ჭრილობა გულგერდის მარცხენა ნახევარში. ჩაუტარდა რეანიმაციული ღონისძიებები, მაგრამ უშედეგოდ. თავდასხმა მოხდა თამარ მეფის გამზირზე მდებარე საქართველოს ბანკის ფილიალზე. ექსპრეს ფილიალს თავს გვიან ღამით დაესხნენ. ბანკის წარმომადგენლის თქმით, ფილიალში ერთი ნიღბიანი პირი შეიჭრა, თუმცა წაღებული თანხის რაოდენობის შესახებ ზუსტი ინფორმაცია ჯერ არ ცელდება. მისივე განცხადებით, ფაქტზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ძარცვის შედეგად არავინ დაშავებულა. უკვე 2 საათია თბილისის საქალაქო სასამართლოში ბაჩუ ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებული ყოფილი სამხედრო მაღალჩინოსნების საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. სასამართლო ახალაიას თავდაცვის მინისტრობის პერიოდს განიხილავს. დღეს ბრალდების მიერ წარმოდგენილი 8 მოწმე დაიკითხება. დეტალებით პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი ჩაგვერთვება. თამარ, რამდენი მოწმე დაკითხეს ამდრომდე სასამართლოს ხდომაზე? სასამართლოს ჩვენება უკვე მისცა სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს. ექსპერტმა ქეთევან ბედენაშვილმა დაადასტურა, რომ მან ნამდვილად ნახა მოქალაქე პაატა პაატაშვილი, რომელსაც აღენიშნებოდა ფიზიკური დაზიანებები და ეს დაზიანებები მიყენებული იყო ბლაგვის საქმით. მოწმის განმარტებით მან შესაბამისი დასკვნაც მოამზადა ამის თაობაზე 2011 წლის სექტემბერში. მე შეგახსენებთ, რომ პაატა პაატაშვილი არის საქმეში დაზარალებულად ცნობილი. მან სასამართლოს ერთ
ერთ-ერთმა პირველმა მისცა. ჩვენება პაატა პაატაშვილი არის ყოფილი სამხედრო მოსამსახურე, ის იყო მეოთხე ქვეითი ბრიგადის ასმეთაური. პაატა პაატაშვილის ჩვენებიდან ირკვევა, რომ მას სცემა მეოთხე ქვეითი ბრიგადის ხელმძღვანელმა ზურა შამათავამ. რაც შეეხება დღევანდელ პროცესს, დღეს სასამართლო პროცესზე წარმოდგენილია სულ 8 მოწმე. პროკურორის ინფორმაციით მოწმეები ისაუბრებენ სენაკისა და ფაზიანის ეპიზოდებთან დაკავშირებით. ხელა პატაშვილის და სენაკის ეპიზოდები წარმოდგენილი არის 8 პირი დაიკითხებიან მოწმის სტატუსით და შესაბამისად ძლდება სასამართლო პროცესებზე განხილვა. მხოლოდ 45 მოწმე დაიკითხა, მოწმე და დაზარალებული დაიკითხა და დარჩენილი დაახლოებით 100-მდე მარტო ბრალდების მხარეს. ამ წუთებში სასამართლოს ჩვენებას აძლევს მეორე მოწმე სამხედრო მოსამსახურე სენაკის ეპიზოდთან დაკავშირებით საუბრობს, რაც ეხება დღევანდელ პროცესს. ხდომა მოსამართლე გიორგი დარახველიძემ 6 საათამდე ჩანიშნა. საქალაქო სასამართლოდან ეს იყო თამარ გოგესაშვილი. ცოტა ხნის წინ ვიცე-პრემიერმა გიორგი მარგველაშვილმა საზღვრის გადმოწევასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. მისი განმარტებით ის არაპირებს სოფელ დიცსა და დვანში ჩასვლას, რადგან მსგავსი ტიპის პიარ აქციები მხოლოდ ხელშეუშლის დიპლომატიურ კორპუსს და ამ საკითხის მოგვარება საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეროგატივაა. მე არ ვაპირებ, რომ რაღაცა უშედეგო პიარ აქციებით ხელი შეუშალო დიპლომატიურ კორპუსს. პირველ რიგში ჩვენმა ხელისუფლებამ, მთავრობამ განსაზღვრა, რომ ეს არის დიპლომატიური კორპუსის პირდაპირი მისია ჩაერთოს ამ პროცესებში. როგორც კი ამის საჭიროება გახდება, მე ბუნებრივად გადავდგავ შესაბამის ნაბიჯებს შეთანხმებით პირველ რიგში ხელმძღვანელობასთან და ასევე დიპლომატიურ კორპუსთან. შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით ბრიუსელში გაემგზავრა. მინისტრი ბელგიაში შეხვედრებს გამართავს ევროკავშირის და ნატოს უმაღლეს წარმომადგენლებთან. ვიზიტის ფარგლებში გამართება საჯარო შეხვედრა, დისკუსია არასამთავრობო სექტორის და დიპლომატიური კორპუსის წევრებთან. შეხვედრებზე საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებსა და რეფორმებზე ისაუბრებენ. საქართველოს მთავარი პროკურატურის დელეგაცია კი არჩილ კბილაშვილის ხელმძღვანელობით ოფიციალური ვიზიტით სტრასბურგში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში არჩილ კბილაშვილი უკვე შეხვდა ევროსაბჭოში ავსტრიის, უნგრეთის, რუმინეთის და ბულგარეთის მუდმივ წარმომადგენლებს. ევროკავშირის ელჩები საქართველოში სამართლებრივ სფეროში მიმდინარე რეფორმებით დაინტერესდნენ და ახალი რეფორმების გატარებაში ქართულ მხარეს დახმარება აღუთქვეს. განვიხილეთ საკითხები, რომელიც უკავშირდებოდა საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობას. მათ დიდი ინტერესი გამოთქვეს საქართველოს ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ განხორციელებულ სამართლებრივ ცვლილებებთან დაკავშირებით. აინტერესებდათ ცალკეული გახმაურებული საკითხების შესახებ, როგორი იყო ჩვენი შეფასებები და ხედვები. ჩვენ გავაცანით ბუნებრივია მათ ყოველივე ის, რაც აინტერესებდათ და დამატებით მათი მხრიდან გამოთქმული იქნა ხარდაჭერა. მთავარ პროკურორთან ჩვენ განვიხილეთ სისხლის სამართლის კოდექსი, პატიმართა მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტები ციხეებში და პოლიციაში. რაც შეეხება სამომავლო პროექტებს, ზოგიერთი მათგანი უკვე მომზადებულია. ასევე ვაგრძელებთ თანამშრომლობას მთავარ პროკურორთან და საქართველოს მთავრობასთან. ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ პირველ მაისში ფოთის და ხობის მიტროპოლიტმა გრიგოლმა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების სახელობის სამონასტრო კომპლექსი აკურთხა. კომპლექსი ბიზნესმენის და პარლამენტის წევრის გოდერზი ბუკიას ინიციატივით და შემოწირულობით აშენდა. სამონასტრო კომპლექსი სამ ტაძარს, საგანმანათლებლო ცენტრს და საპატრიარქოს რეზიდენციას მოიცავს. კომპლექსი 10 მაისს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დაათვალიერა. კურთხევის ცერემონიას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სამეგრელო ზემოსვანეთის სალქო პროკურორი დაესწრნენ. პატრიარქმა ჯვარი დაასვა ამ კომპლექს, დაისვენა აქ, დაგულოცა და კურთხევა, როგორც კანონიკით არის მიღებული, უნდა მოხდეს ადგილობრივ მღვდელმთავრის მიერ და ეს კურთხევა დღეს აღესრულებს.
Tbilisi's Photo Festival 2013 აბანოთუბანში დღეს ოფიციალურად გაიხსნება და 4 ივნისამდე გაგრძელდება. გამოფენა წელს სამი ფოტოგრაფიკალის ნამუშევრებით გაიხსნება, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის თემატიკას წარმოაჩენს. ფოტო ფესტივალი, რომლის პროგრამა საჯარო ლექციების და მასტერკლასების ციკლსაც აერთიანებს, თბილისის მერიის და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. დაგეგმილი ღონისძიების შესახებ მწერალთა სახლში იმსჯერეს ფესტივალი საქართველოში 2010 წლიდან აღინიშნება. Ამ ფესტივალზე ხდება უახლოესი და საუკეთესო პროდუქციის წარმოდგენა, რომელშიდაც მონაწილეობას ღებულობს როგორც ცნობილი ფოტოგრაფები, ასევე სამუზეუმო სივრცეების წარმომადგენლები, სხვადასხვა პერიოდიკის რედაქტორები და გამოფენებთან ერთად ტარდება საჯარო ლექციები და მასტერკლასები. 300-მდე ფოტოგრაფის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი, ეს სკრინინგები იქნება ეკრანები დამონტაჟებული და ძალიან ბევრი ფოტოგრაფის საინტერესო მწვავე თემა 2011, 12, 13 წლის მწვავე თემები პოლიტიკური. მე ძალიან მეხარია, რომ ჩემი გამოფენაც არის ამ ფესტივალზე, 4-ში, 8 საათზე ყველას გეპატიჟებით ქარვასლაში. გამოფენა არის საქართველო, კონფერენს გეგზღვარზე და არის საქართველო 1986-დან 2000 წლამდე. ეს არის დოკუმენტური, შავ-თეთრი კლასიკური ფოტოგრაფია, გვიჩვენებს აი ამ წლებში საქართველოს ყოფას. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში პირველ საათზე დავრუნდებით.